მე და ტასონა მოვედით ის პოინტში. ტასონას უნდა მილკშეიკი, ხო დე? ხო. მარწყვის? მარწყვის. და მე და კიდე იცი რა არის? აუ, არ ვიცი და ანუ ვიკითხოთ რა და მაგის მიხედვით ავარჩევ. აი, ფრთხილად გადაირბინებიდი. და მეც ავარჩევ ნაყინით თოლიაზას. აქეთ წამოვა. მე თოლიას მივჭი. ხო, შენ. ისეთი კაი ნიავია, გრილა მშვენივრად. ხო, ეს შორტი ვუყიდე ტასოს ერთი თვის წინ თუ მეტი. ხო, და დაგვაუწყდა. ეს შემთხვევით მიზუნა წავიდა თავის მეგობრის დაბადების დღეზე. და წავიყვანე და უკვე რომ მოდიოდი, მე და ტასონა რა ვქნა წავიდეთ და არ არის ის ხო? ასე როგორი წამოზავი ხო? რაიმე ქალმა თვითონ ვერაფერს ჩამიგდა მე. წამომაყარა თავზე. მე არაფერს სასწავლები მინდა, აქ შევახალი ერო. სასკოლოდ გარემ გამოსული ვარ და ვნახავ. ჩემი ახალი საყურეები მიკეთე, რომელიც უზომოდ მომწონს. მეგობრებო, ჩემს ხალხსაც და დაუწერთ დაწერეთ კომენტარებში. Thanks. ხო და ვეცდებით დღე ლამაზად გავატაროთ. მხიარულად. და ისე. მე არ მიყვარს ლაბუბუ ხალხო, მომაშორეთ თავიდან. რა? მე არ მიყვარს ლაბუბუ ხალხო, მომაშორეთ თავიდან. აქ ავდივართ უკვე და ნახოთ იმედია დასაჯდომი ადგილები იქნება. აი ამ საქანელაზე ტასო ერთხელ სამჯერ თუ ორჯერ იკიდა ზედიზედ და არ ავსავდი ხოლმე და თუნდაც სულ არ ეშინია და რატო ავსავდი არ ვიცი, მაგრამ ისეთია მე რომ უყურებ გული მისწრება და ტასონამ ისე თამამად და მარტივად ითქმა. მაშინ არ შემეშინა. ნუ ახლა ცოტა ჩამი არა პეპლებმა მიწევს რა თქმა უნდა. ეგ არის სიამოვნება, პეპლები რო ჩაგიობის. ძალიან მაგარი იყო, მართლა გეუბნებით, ვინც არ ჯდომი ხართ და 9 წლის ხართ, კი არა და ვინც არ ჯდომი ხართ და 8 წლის ხართ, აუცილებლად დაჯოფის. მოდი აბა. აი, თოლიას აქ ალუბალიც აქვს შეიტები. ზუსტად არ ვიცი, ცათუ. ასო, აი ნახე, ალუბალიც არის. მარწყვე, აუ აღარ გამოჩნდა წეღანჩანდა. ერთი წამი გამოჩნდეს. კარამელი, ჟოლო, შოკოლადი და ვანილი. მე აი ეს მინდა. აი მარწყვე. ესეთი ჩემი საყვარელი თოლიას. ძალიან მაგარია. ცივი ყავა. და ასო მაიღო მილკშეიკი. მოგეწონა? ძალიან. მერე მაღაზიებში შევიაროთ, ხო? ძალიან 10-დან 10. ახან მოვედით მაგრამ სასკოლოდ რაღაცებსაც ვათვალიერებთ. აი ეს მოგვეწონა ძალიან, მაგრამ ეს აქ პატარა შემოაბრუნე ძალიან ლამაზი ლურჯი ფერის არის. შავი გოგონა, მაგრამ ლურჯი. არა, აი დაჭიქი და ოდნავ ამოწება რო დაგუყვეწე. ამოწე. პირველი დროსთვის აი განსაკუთრებულად ლამაზი იქნება. ძალიან ლამაზი ლურჯებია. და კიდევ ერთი ვარიანტი ნახეთ ეს, მაგრამ ეს 30-ია და ეს 34-ია. ეს 33-ია და თითქოს პატარა აქვს და ეს 34 კიდევ ნახეთ რამხელა მე მექნება კარგად. მოდი მაინც გავისინჯავ მეგობრებო. აი ესენი და ესენი ძალიან ლამაზებია. არა, შავი მინდა ეს, აი ესეთი სტილის. ხო, აი ეს ძალიან ლამაზი ფერია, თუ რამე ეს ვიყიდოთ, ოღონდ ზომა ვიკითხოთ, თუ არის ერთი ზომის დიდი. არის აქ და ეს 99. აი ესეთი კაბები. შაშენ წინ მსგავსი კაბაიც ოღონდ ჩავიდა, ულამაზესი იყო. არის აი ესეთი იუბკები. აი ესეთები, მაგრამ მე გრძელი მკლავებიანი არ მიყვარს პირველ დღეს. და ესა აი აქ არ არის ერთჯერადი ნასკები. აი ეს ნახეთ, აი აქ ნახეთ რა გამოტყო. ხო, იმიტომ რომ ეგეთ ზომით პატარაა. ეს მგონი კარგად მაქვს. ესეც მე სარკეში მეგობრებო. არა, აი 34 ნახდებ კარგად მექნება. კარგად გექნება, ხო? არა, წინ დიდი გექნება. ეს არ იხსნება. არა. ჩემს მაგეჩვენას. აუდე. დე მიყვარხარ. მეც მიყვარხარ, ესე მოჩავტყვა. წოლი ჩანთებიც არის, ეს გაისწორებე. გაჩერდი. ესეც ლამაზია ძალიან და რაღაცნაირი კაი ნაჭერია, ნაჭერით თქოს ტყავივით არის. აბა წამო, გადე ეს იქ და იმით. მე და ტასოს მოგვეწონა ეს ჩანთა. საკმაოდ მძიმე. იქით მოგვეწონა კიდე ძალიან ლამაზი ჩანთა. მაგრამ ლამაზი. მე კიდეც. ჩემთვისაა შეკერილი, აი ჩემ ტანზეა. აი მე რო დავიბადე ეს ჩანთა გამოუშვა სპეციალურად, რომ 2025 წელს მე მოვსულიყავი ამ მაღაზიაში სკოლის ტანსაცმელებისთვის და ამერჩია ეს ჩანთა. ასო მეუბნება მეგობრებო, აი ეს კაბა იყიდეო და პარიზში წადიო. ბალეტები რო გამოვიწერე, ზუსტად იმას მოუხდება და პატარა შლიაპა გინდაო. აი ეს არ უნდა წაიღო. ესეთი მქონდა ზუსტად კაბა იყო და პატარა კოსტუმი მოსდებდა. ეს რო აღიდებ პარიზში. სხვათა შორის ზარაში დღეს კაი რაღაცებია. ტასონამ რო არ გეგმოდა ისე მაინც ერთი ჯინსი იყიდა. ულამაზესი და მიყიდე შენ. ეხლა მივდივართ სახლში.